ნაციონალურ მოძრაო ბაში აჭარის მთავრობის განცხადებას ეხმაურებიან. გუშინარჩილ ხაბაძემ საინფორმაციო სააგენტო GHN-თან საუბრისას ფერმერების მანდარინის დაკომპოსტება ურჩია. უმაღლეს საბჭოს დეპუტატი ირაკლი ბარამიძე მთავრობას მოუწოდებს ცინიკური განცხადებებისაგან თავი შეიკავოს და ამის ნაცვლად ფერმერებს დაზიანებული ციტრუსის გამო კომპენსაციები დაურიგოს. Deputatis informatsiis წელს უამინდობის გამო 41000 ტონა მანდარინი გაუფუჭდათ. ირაკლი ბარამიძემ თავრობას წყვილში დანაშაულებს მისი თქმით თავრობა ამტკიცებს თითქოს 67000 ტონა სტანდარტული ციტრუსის რეალიზება მოახერხა, რეალურად კი ექსპორტზე 59400 ტონა მანდარინი გავიდა. თავრობის პოზიცია ეხლა ჩვენს მომდევნო გამოშვებაში. Natsulat imisaro 67000 tona gaitanen ak tseria isev mat tsifrebit ro 45400 tona aris gatanili da Kobuletis citrus gadamamshevel karkhana ro ambobden 18000 tonas miigebs miigebuli aks 12500 tona akidan gamomdinare me urchem tavrobas ro ifikron realur kompensirebaze mosakhleobis imito ro chven vitsit sadgats 41000 tonamde citrus ikna გაფუჭებული ყინვისა და თოვლის გამო და მინიმალური ფასი მაინც 30 თეთრი იმისთვის რომ ამ ადამიანების ზარალი იქნეს ანაზღაურებული